მანუალური ლიმფოდრენაჟი არის მასაჟის განსაკუთრებული სახეობა, რომელიც ტარდება სხვადასხვა სახის ლიმფედემების დროს, როგორც პირველადი თანდაყოლილი, ასევე მეორადი, სხვადასხვა დაავადების შედეგად განვითარებული ლიმფედემების დროს, ესეთი შეიძლება იყოს ტრავმები, ოპერაციული ჩარევა, ვენური დაავადებები და ასე შემდეგ. რა არის მნიშვნელოვანი, რომ გავითვალისწინოთ ასეთ დროს? უაღრესად მნიშვნელოვანია დროული ჩარევა, ისევე როგორც ადამიანის ჯანმრთელობის სხვა პრობლემებთან დაკავშირებით. მაგრამ აქ კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს ეს, რადგანაც ლიმფედემების ხარისხები იწყება არა პირველი, არამედ ნულოვანი ხარისხიდან, სტადიიდან. და ეს ორგანიზმის ის მდგომარეობაა, როცა ლიმფური შეშუპება ჯერ გარეგნულად არ გამოვლენილა, მაგრამ ყველა პირობაა იმისთვის შექმნილი, რომ ეს გართულება დადგეს ორგანიზმისთვის. სამწუხაროდ რისკის შესახებ პაციენტებმა თავად არაფერი არ იციან და ჩვენი როგორც მედიკოსების მოვალეობაა, რომ ისინი გავაფრთხილოთ ამის შესახებ. ინფორმირებულობა არის ფუნდამენტური უფლება პაციენტების და ჩვენ ვალდებულები ვართ ეს გავაკეთოთ. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ონკოლოგიური პაციენტებისთვის ამის გაკეთება, იმიტომ რომ მათი მკურნალობის, ოპერაციული ჩარევის, ქიმიოთერაპიის, სხივური თერაპიის შემდეგ რისკი ძალიან მაღალია ლიმფედემების განვითარების და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მათ დროულად მიაკითხონ სპეციალისტებს და კვალიფიციურ სპეციალისტებს. უმეტეს შემთხვევაში ისინი გვეკითხებიან, რატომ არაფერი არ იცოდნენ ამ მოსალოდნელი გართულების შესახებ. სხვადასხვა დაავადებით გამოწვეული მეორადი ლიმფედემები ძალიან დაბლას წევს სიცოცხლის ხარისხს, პაციენტის სიცოცხლის ხარისხს. ამიტომ აუცილებელია ვიზრუნოთ იმაზე, რომ მინიმალურ დროში, რაც შეიძლება მალე დაუბრუნოთ ადამიანს ნორმალური სიცოცხლის ხარისხი. გისურვებთ ჯანმრთელობას.